მოგესალმებით, მე ვარ ლედი ენოქიძე, ცხოვრობ ესპანეთში, ქალაქ ბარსელონაში. შემიძინე ბინა ბათუმში, ლაიკ ჰაუსში. Ძალიან კმაყოფილი ვარ ამ კომპანიის და მინდა უმასი მადლობა გადავუხადო. ასევე მადლობა მინდა გადავუხადო ამ კომპანიის მენეჯერს, ქალბატონ მონიკას, რომელმაც მომცა სტიმული შემეძინა მათთან ბინა. Ასევე ახლო მომავალში ვაპირებ მეორე ბინის შეძენას ისევ ამ კომპანიაში, ლაიკ ჰაუსში, სადაც არის საუკეთესო შემოთავაზებები და პირობები. უბრალოდ მადლობა კომპანიას და ძალიან საყვარელ კარგოგოს მენეჯერს მონიკას.